მამების დეკრეტული შვებულება. გავიდოდი რა მე და გავიდოდი? სიამოვნებდა. მირიანი შემოგვერდება და უფრო ვრცლად გვეტყვის ამ თემის შესახებ, სანამ შეგვიძლია. გამარჯობა. მოგესალმებით. როგორ ახართ? როგორ ხარ? კარგად. კარგად, მეც უყურებდი. ხედავთ, რომ დავსვედი ადირო, აი ადამიანები ქრებიან. ქრებიან პროფესია. მაწვნისის კილა რომ უნდა გაგეცვალოთ. კი, როგორ მახსოვს, ეგ მიყვარდა ყველაზე. კი, რა თქმა უნდა. ლესავი ხარ, ვაპარაკოთ, რომ ბოლომ ლესავი 8 წლის წინ მოვიდა ჩვენთან უბანში და დაიძახა არავინ არ ჩავიდა და ისეთ ცევდიანი საყურებელი იყო ეს ყველაფერი, რომ რა ვქნა, ქრება ეგ პროფესიები. ხო, დღეს საუბრობთ მაგებზე. სამაგიეროდ ახლები ჩდება. სამაგიეროდ ახალი რაღაცები ჩდება, ხო, ტექნოლოგიური პროფესიები. ხო, დღეს საუბრობთ, გვინდა რომ ვისაუბროთ მამების დეკრეტულ შვებულებაზე, რომელიც ბევრ ქვეყანაში ძალიან უკვე ისეთი დამკვიდრებული ქცევა არის. აქ გიგია თუ არის? მე ვარ ნამყოფი. რა მაგარია. და ყოველას შეუძლია მოითხოვოს ეს. კი, 2014 წელს ჩვენი პირველი შვილი როდესაც გაჩნდა, მე ერთ-ერთი რაღაც პირველი ვიყავი. ანუ კანონმდებლობაში ჩვენ ეს გვაქვს. კი. და რამდენი თვე არის? აი მაგაზე ვისაუბრებ ცოტა ხანში. 2020 წელს შევიდა ცვლილება შრომის კოდექსში და 57 დღე არის ანაზღაურებადი, რომელიც შეუძლია გამოიყენოს შობელს. თუმცა არის ძალიან ბევრი დეტალი, მაინც გამომდინარე იქიდან, რომ ეს რაღაცა ახალი ქცევა არის და ახალი ცვლილება არის. ცნობიერება ძალიან დაბალი არის როგორც დამსაქმებლებში, ასევე დასაქმებულებში და მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურებში, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ორი სტუმარი დღეს, რომლებიც ისარგებლებს სამშობლებს და ერთ-ერთს, როდესაც აი ხარეთ ვესაუბრებოდი, მიყვებოდა რომ საკმაოდ ბევრ წინაღობას წააწყდა ამ პროცესში, რომ ხალხმა არიცოდა. მათ შორის ვთქვათ, არ ვიცი, საჯარო რეესტრში და ასე შემდეგ, რომ უბრალოდ არიცოდა, რომ შესაძლებელია. შეიძლება არიცოდეს. დამსაქმებლობა შეიძლება არიცოდეს. სახელმწიფო სტრუქტურებში ბევრად უფრო მარტივი, მარტივად ხდება ეს ყველაფერი, კერძოში ოდნავ ჭირს. ისევ და ისევ დროის ამბავი არის, თუმცაღა შესაძლებელი. კი, შესაძლებელია, მათ შორის აქ პირველ არხში 5 ადამიანი არის ნამყოფი უკვე მამობის შვებულებაში. და არის კიდე რამდენიმე კომპანია, რომელთანაც ჩვენც თანამშრომლობთ, ვცდილობთ რომ მათი ცნობიერება ავამაღლოთ, ვინც უშვებენ თანამშრომლობს. ძალიან კარგია რომ ამ თემაზე საუბრობთ. კი, ძალიან კარგი არის და მოდი სარამ გადავალ სტუმრებთან, ნახოთ ანჯობავას სიუჟეტი, სადაც აი უფრო ცხადი გახდება როგორ მუშაობს ეს პროცესი. ძალიან საინტერესო. ნახოთ. როცა დედიკო სახლში არა, მამიკო შენ დაიკო საფეს უცლის. მამიკო ჭურჭელს რიცხავს და თაფერებს ისვლის. 2020 წელს შესული ცვლილებებით შრომის კოდექსში რეალური საფუძველი გახდა იმისა, რომ თანაბარ პირობებში მეტნაკლებად ჩაგვეყენებინა საჯარო და კერძო სექტორში დასაქმებული პირები. პირველი ცვლილება, რაც მოხდა შრომის კოდექსზე მაგაქ საუბარი, ეს არის, რომ ტერმინი, რაც არსებობდა, გაიმიჯნა. ანუ გამოყოფილი არის ორსულობის და მშობიარობის გამოშვებულება, და გაჩნდა მშობლობის შვებულება ცალკე. წინა ვერსიაში კანონი ამ ორ სხვადასხვა ტერმინს არ ითვალისწინებდა. ეს ნამდვილად ძალიან კარგია და წინ გადადგმული ნაბიჯია, იმიტომ რომ აი სწორედ აქ მიეცა რეალური შესაძლებლობა კაცებს, რომ აიღონ დეკრეტული შვებულება ან ასე ვთქვათ მშობლობის შვებულება ამ ეტაპზე. სამწუხაროდ კანონში არ აგვაქვს ჯერ კიდევ აი ესეთი მიზანმიმართული კონკრეტული მამობის შვებულება, რომელიც იქნება არაგადაცემადი, ანაზღაურებადი და სავალდებულო. თუ შევხედავთ შრომის კოდექსს, რამოდენიმე მიმართულებით შეუძლია მამას ისარგებლოს მშობლის შვებულები. პირველ რიგში დეკრეტული შვებულება, უпростоრად, რაც კანონი არის, ეს არის უკვე ორსულობისა და შობიარობის გამო შვებულება, რაც არის დედის ექსკლუზიური უფლება, ბუნებრივია, მაგრამ კანონია ისე არის ჩანაწერი გაკეთებული, რომ მამას მაინც ეძლევა საშუალება გამოიყენოს რაღაც დღეები ორსულობის და მშობიარობის გამო შვებულების, თუ კი დედას ეს არ აქვს გამოყენებული. მეორე არის უკვე მშობლობის შვებულება, რომელიც არის ანაზღაურებადი, არის აქედან, ნუ 603 დღიდან 57 დღე, რომელიც შეუძლია აიღოს დედას ან მამას. და მესამე თანამონაწილეობა, სადაც შესაძლებელია კანონმდებლობა ითვალისწინებს, შრომის კოდექსი ითვალისწინებს 5 წლამდე ბავშვისთვის დამატებითი შვებულების აღება 12 კვირის ვადით. სიახლე კანონში არის ის, რომ შობლობის შვებულების ნაწილი უფრო ისე გაიმიჯინა და მამას რეალურად მიეცა და ჩანაწერი გაჩნდა რეალურად მამას ან დედას. და ეს პირველად მოხდა რეალურად კანონმდებლობაში და ასევე სიახლე არის ის, რომ აი დეკრეტული შვებულება, სადაც თქვი უпростоრად ორსულობისა და მშობიერობის გამო შვებულება, აქაც მამის ჰიპოთეზური თანამონაწილეობა რეალურად შესაძლებელია და ეს უკვე ოჯახის და წყვილის გადაწყვეტილებაზე არის დამოკიდებული.
მოგეხსენებათ, ეს არის საკითხი, რომელიც ძალიან დამოკიდებულია ზოგადად ცნობიერების შეცვლაზე. Ძალიან კავშირში ასევე ზოგადად აღქმასთან გენდერული თანასწორობის და ამ სტერეოტიპული დამოკიდებულებების შესახებ ხედვასთან. Ანუ ამას დაჭირდება ცოტა დრო, რომ რეალური შედეგი გამოიღოს. Ჩვენ გვაქვს აი რამოდენიმე შემთხვევა, რამოდენიმე კერძო კომპანიიდან, რამოდენიმე მამა არის უკვე გასული დეკრატულ შეგულებაში. Ფართომასშტაბიანი სტატისტიკის წარმოება ჯერ ბუნებრივია ძალიან ადრე ამ საკითხთან დაკავშირებით. Თუმცა ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქ არის რამოდენიმე არგუმენტი იმისთვის, რომ ეს მშობლობის შვებულება დავარქვათ თუ მამობის შვებულება დავარქვათ, რეალურად განხორციელდეს. Ჩვენი ორგანიზაცია მხარს უჭერს მამებს, რომ იყვნენ ჩართული ბავშვის აღზრდის და მოლობის პროცესში. შესაბამისად, ამ პოლიტიკიდან გამომდინარე, ჩვენთან უკვე ხუთმა მამა თანამშრომელმა ისარგებლა დეკრეტული შვებულებით, ეგრეთ წოდებული დეკრეტული შვებულებით, და ორგანიზაციაში სურვილის დაფიქსირების შემთხვევაში ნებისმიერ მამას აქვს ეს მხარდაჭერა ჩვენი მხრიდან, რომ ისარგებლოს ამ შვებულებით, გვატყობინებს თანამშრომელი, რომ გეგმავს ბავშვის მოვლისათვის საჭირო შვებულებით რომ ისარგებლოს. Მე უკვე შემდეგ მივყვებით დოკუმენტაციის დონეზე მოწესრიგებას, ამ დოკუმენტობრივ პროცედურას და კანონით განსაზღვრულ ყველა დღეს შეუძლია ისარგებლოს მამამ ამ შვებულებით. Tendenția zdradia, sva organizație, pșit, tun sau prometat, si prebi am bopen, te debi să argeblo, ben decret, uli și vei bulebit. Magram, ha ucoe, mame bi scrudan ca moca nebat, sub pro tendenția izrdeba, și sa ba misad, da le-am cu haria, ro, mame bi scartul iknebian, ta vidanui, ba și smovlis proces. Realurat, zgasi tipi și vei bulebi scelșet opit, ce-i scelșut opit, ro, mes. Mavne stereotipები, რაც არსებობს საზოგადოებაში, დავამსხვრიოთ და ქალს მივცეთ თვითრეალიზების საშუალებაში რომის ბაზარზე. ეკონომიკური არგუმენტი შემოდის აქ ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ თუ დავკარგავთ რეალურად სამუშაო ძალაში, ვერ ჩავრთავთ ქალების იმ რაოდენობას და მოსახლეობის საკმაოდ მნიშვნელოვან ნაწილს, რეალურად დოლათის დაგროვება ოჯახისთვის თუ სახელმწიფოსთვის ბუნებრივია იკლებს, ხო? Ანუ შემოსავლებზე აისახება. Ამიტომ საქართველოს მსგავსი ეკონომიკის ქვეყანას არა აქვს იმის ფუფუნება, რომ აი ეს კოჰორტა, რაც არის ქალების, დაკარგოს და არ ჩართოს შრომის ბაზარზე. Ეს არის ოჯახების ხელშეწყობა, რომ იყოს ეკონომიკურად აქტიური, ძლიერი, თანაბარი შესაძლებლობა ჰქონდეს ქალს და კაცს ჩაერთოს შრომის ბაზარზე და ბუნებრივია ეს უკვე სხვა რამეზეც ახდენს გავლენას, როგორც გითხარით, აქ მიგრაცია, დაბერების საკითხი და ბევრი რამე შემოდის. ეს სასარგებლოა მამებისთვის, დედებისთვის, თლიანად საზოგადოებისთვის და ჩემთვის. Ეთერში ხო, აი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა თქვით, ეხა სანამ ამ სიუჟეტს იყურებდით, რომ არა მარტო ბავშვისთვის და თვითონ მამისთვის, არამედ დედისთვისაც უაღრესად მნიშვნელოვანი არის, რომ იმ მომენტში იყოს მამაც ბავშვთან ახლოს. Და ამაზე გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ. Და დედასთან ახლოს. Და დედასთან ახლოს. Დედა არ არის აქ ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა როლი გეკისრება, აბსოლუტურად სხვა რეალობა გიდგება, გარდა იმისა, რომ ფიზიკურად ძალიან იღლები და ძალიან ინტენსიურია, ფსიქოლოგიურად აბსოლუტურად სხვა პასუხის მგებლობა შეჭიდები და ამ დროს შენი საყვარელი ადამიანი გვერდზე და ბავშვის მამის გვერდზე ყოფნა არის რაღაცა წარმოუდგენელი. Ჩვენ მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი რუბრიკის წარდგენი არის გაეროს მოსახლეობის ფონდი და შვედეთის მთავრობა და დღეს საუბრობთ მამების დეკრეტულ შეგულებაზე, სტუმრებთან ერთად, გიორგი ჭონქაძესთან და შალვა სუმბაძესთან ერთად, ორ მამასთან, რომელმაც ფაქტობრივად სულ ახლახანს ისარგებლეს მამობის შეგულებით. მეც ვისარგებლე ამ შეგულებით 2019 წელს და მაშინ მამკრეც ვეძახდი ხოლმე ამ შეგულებით. მამკრეც რაღაცა დამემკვიდრებინა, რომ ეს ცევა უნდა არსებობდეს ქვეყანაში. გამარჯობა, გამარჯობა, შუადებ შნობისა, შუადებ დაბრძანდით. Როგორია მამობა? სასიამოვნო. და საინტერესოც. საინტერესო. და რაღაც ახალი. დამღლელი არა? გაჩნია. უფრო პოზიტიურად. კი, მაგრამ პოზიტიური სიახლეა, ცალსახად და ფარავს ყველა იმ დაღლილობას, რაც შეიძლება, რომ თუნდაც გათენებული ღამის გამო გამოსცადო. Პირველი კითხვა, რაც მგონია, რომ ჩვენც აქ განხილავდით და ვიც მაყურებელი გვიყურებს, ხა იმათაც გაუჩნდათ, არის როგორ უნდა გავიდეს мама მამობის თუ მშობლობის შეგულებაში, მაგაზე რო გითხრათ ორი სიტყვა, ან სამი. Ну, არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უნდა მიმართო, სადაც მუშაობ, შესაბამის სამსახურში.
HR departamentul, ha, HR departamentul s-a urmărit să dați cancelare băs, tu să nuștelovan iar o stare tici nes dați eli, șebule băs cancelare bă, miti tebule unda ei o sau ce băt, canonis muhli, ro am săpuțul zăit ha, gasulas decretul șebule băși, ufro concretul at magal tăt, șromis codex să zdam ciu mete muhlis, mesame națilis mihedvit, risi meșoabitat, că putunis mamas magal tăt, camui cano decretul șebule bă, băușvist. Moulis miznit. Nu, și așa am amisat, canonul gazdeus amisat și am lăsat, rode sa ce ghizlia, da, ca amisi survilit, da, și așa am lăsat, rode pauș, tam pirolul vedre, și au silbat, unde am uit, nu ce ghizlia. Da, tot cu atragata ține oba, am zis, ghizlia, da, am sacnat belizgan, au spus ce ghizlia, rode, imerto, magal instanție, sa sa martu, sa ne-a spus, ce ghizlia, rode, canonul gazdeus amisat și am lăsat, surlup, lăsat, și așa am amisat, unde am uit, unde am zis, nereba, ce mi-a zis, dar unde am ușor. Ac s-a interesat, rog să am vambut rog, pe urma Adamienului Arici, s-rom, tu dat am isamartele privat mothoni supleba, s-a irtit iar macioris, rog să ce mi piruele bauștaiva, dar omel samit lisaris. Mașin mușa obdi irtit compania și s-a dat vikitrem, condatura upleba, gama merene bine. Xebi se tahlar test, pentru că lepsi tu vitui, ce arată să imi dea nadgamit el acest procedură, bolos, am jobine, au bralod, anez gaure, badișo, buleba, ce ule, bli, mișo, stau, ce s-a mușa odrine, nici din gamo merene bine, arată să nați lirum, bauștan gamit are bine, arată să troda. Mai orișem tron, ca ți lebit propozitiuri, marte, viro, rocam cu vițodi, rogor, mecna, dam sa cam e blisma hridana, ar se vom da nebarom, eșu, buleba, gamo merene bine. Tumca, Gheorghe, Zugadă, da, tauri suplat, tu care canonul este mihedut, gamovi care tunsa, își odă, își amuzi vorti cam de rău. Informire bărari, sazuga doi plus, ma chiaris, rogurt subraut, sazuga doi băși, își ve arari structură, și sulat informire bărim tăro. Săcma ud beurți n-a vobas că dau vătăde, tundat gândșcăde biset abzai coes, vșeuse biset abzai, rogurum n-a gau sulat au decretul și obule băși, a coes zogi mas meu nevodar, radgan meugli ar mușaub, și narke cutunis, tu meugli mușaub, mașinke cutunis, o vând nați lobriu, ai peu Iseti informația e coro, melit sa mușau vari, sa zugadă, sa informire, sa stuis. Tum sa radgan meugli armușau, se sa argazlu, sa arana irda, oleba, spirikit, se ghizlia srulat gamoi, eno, decretul și obuleba, rog, sa anazgaure bati, ise anazgaure biscareșet. Mitomac, cargiic nebaro, sa mușau obicat ardes, sa hleu, sa informire, sa stuis. Da, Twitter ușualut s-a jarop ire bistuiș mi sam să cumeze mușaos. Arăzgaure bizgareșe, bădișiro, ce gătret? Arăzgaure bizgareșe, să ac limit i. E cu sasi dreie, aris romel ce ulei adamians ca mai fenos. Mama să zădeți. Că da, garda magi să-i sit dau, tu targamu cu cestro, sahan tripot, tahmareva suceu, sa da. Da, am din acest sit, levan din lidan, nu cu orietă slaram de gahta, este limiti, tecatul și obuleva și ca sunt și am dex, sahan tripot, orietă slaram de anazga urăs. Ergerat, am tânxa gata gîxat. Maximul tânxa are oriată silvar. Este să rătcăm unda. Iman a zgâure, bătșe bule, bătă e că trebuie să sâmb să xori gata. Da, am te biti. Stimulare bari, stimulare. Finanțura ta tu câte siaris. Tân ojach tânxa dar rătcăm unda. Pe urat prioritate. Ai că îți xamac și mădegi șalvas bine. Îți xam răt o unda gâcuide. Mama de care tu șo bule bășira răris motivația. Ornatul a fost un lucru care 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 a fost S-a obrobdit roca, bauși, ahali, da, badebulia, instinctul bis doneze, mokmedeb, și s-a amisat, hmas, sun, strauit. Ela perse, ce va, și s-a stat, unde da, zine, bis, șem, trei, și rodesat, mastan, drosat, are marti, viarom, șentan, adula, da, idinos, te-ai dat adula de ce va, da, ai nebis meris, hoape, izgan, ga, slobi, tunde, bebi, arom, el, asa, ojah, sa, hlobelia, și de va, beurdros, atareb, desam, bauștan.
Mastan ro ari dzinebda chemtan da chem meqlesdan ertad advilad idzinebda. Es emotsiur natsilshi michvevis natsilshi. Meores mkhriv aris tu ki shvebulebashi ar gadihar, ar gadzlevs samsakhuri shvebulebas, gitsevs ro iqo samsakhurshi. Me umravlo dai ver tsarmomidgenia rogor unda imushaoda, rogor unda iqo produktivuli, ai dges angushin geqola bavshvi. Teli pikrit, azrit, qvelanari emotsiit khar sakhlshi bavshtan. Rațar unda mondome bulii, samsahurși, tundat samsahurma armocțe, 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 samsahurma Adit, arăt emoție bizgând aici salet, bedinieri emoție bizgând aici gauziaret, îmi stiu să-mi dau rundet, da, și-mi dau ghisac, mi-a stat Mi-a Ha, rafșe, bine. Baiș ramdeni me kilogrami ani baușuș tăcerea tunda cam deni me saatit să acumăt problema da tunda cam stresis am schratuiani am procesi şemdeg da să acumăt damgleliia tartulia jobiaro da acumă unda jobia cu elastuiș rom ragat perioadit mai înt tu srua dara mastani codașe să vă mișcă cum să vă mișcă spirolul drepsi mastai tata etadis avut eserot cod Tunda ca irat ce naxinete, an etadis avut paus rogor cam uzgaut elementarul pampersi, no maximal urat iki nebi chartul rogor es cargias, tau etan xod mislulat magram cargia im toas azrisitat ro meulis coertit xar etadis iarut pedniere basatsta etadis avut pasuxis geblo basatsta etadis avut balapers, vitume tes pirlad gaib shekha mame bisume tes va fixirebs imazros ro atarada khelshi ver vicher paus. Es debis situatsia, tunsa x xva istiktebia mains, magram mamats Au valdebuli, au patruist, au los, s-a survelit, s-a dat, bednire, bața, au desat, bața, a ghici, au schelșit. Da, am istorie să arsevăm, suntem cu acuca că te-ai mai bine școală, s-a dat, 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 s-a